ახლა რაც შეეხება თქვენი აქ შემოსვლის წინა პერიოდს რამდენიმე დღის წინ და ალბათ ძალიან ჭკვიანურად დალაგებულ მესიჯ მოქვს სანამ შემოხვიდოდით აქ, რომ თურმე თქვენი 8%-ია მხოლოდ ლეგიტიმური. ხო, ერთი გახსოვდეთ და პირველ რიგში აი აქ აი ამ დარბაზში გეუბნებით, მადლობა გაქვთ მოსახდელი თითოეული უმრავლესობის წევრისთვის, რომ საერთოდ მოგეცით უფლება, რომ აქ სხედხართ და დღეს საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ქვიათ, ხო? მაგრამ ასევე გახსოვდეთ ერთი ძალიან მკაფიოდ და ნათლად, რომ ჩვენ პატივი ვეცით იმ ამომრჩეველს, რომელი ამომრჩეველსაც თქვენ ატყუებდით არჩევნებამდე, რომ თითქოს წარმოადგენდით რაიმე განსხვავებულ პოლიტიკურ ძალას და არ წარმოადგენდით იმ ძალას და არ ასრულებდით იმ დაკვეთას, რაც საზოგადოებამ ძალიან კარგად ნახა. და ეს გამოჩნდა, იცით მეგობრებო, ეს გამოჩნდა ერთი წლის თავზე, რომ სად იყავით და შეხედეთ თქვენს რეიტინგს საპარლამენტო არჩევნებზე და შეხედეთ თქვენს რეიტინგს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. ასევე მკაფიოდ გახსოვდეთ ჩვენ, რომ ჩვენ მოსახლეობას ვეცით პატივი, ვინც თქვენ მოტყუებით, თქვენი მხრიდან მოტყუებით მოგცათ ხმა. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ქვეყნისა და ერის წინაშე, ხო?